ეი, მოგესალმებით მეგობრებო, ყველა ჩემი სახელი აზუკა, თქვენ მოხვდით არხზე Dark Z Gaming. დღევანდელ ვიდეოს ესე იგი განხილოთ Roblox-ის Blox Fruits, ესე იგი ესე რაღაც თამაში, რომელსაც არ ვიცი, მაგარ თამაში, ესე იგი ეს არის ჩემი პირველი ვიდეო ასევე არხზე. და ეს რა არის, ესე იგი ჩემი პირველი ვიდეო არხზე და ეს რა არის. უკე არ ვიცი. მოკლედ, არ ვიცი ეს თამაში ცხოვრებასიანი თამაშია. ბევრი ადამიანი მიწერდა რომ ბევრი ადამიანი მეუბნებოდა უფრო სწორედ რომ გადაიღეო საინტერესო თამაშია და რავი, აბა კაი რა უნდა ვქნა ეგეც არ ვიცი. ნუ ვიცი რომ One Piece-ზე არის და One Piece-ზე არის და One Piece-ი ვისაც აქ ნაყურები. აბათ გაიგებს რაღაცებს მაინც ამ თამაშს. კარგი, ეს რა არის? ეს რა არის? კომბატი, ბაზარი არა, კომბატი, აი ეგ წერია. კარგი, მაშინ ეს რა არის ბანდიტები ქვესტი. აჰა, ეს ქვესტები უნდა ავიღოთ, გასაგებია. ქვესტები უნდა ავიღოთ defeat five bandits. Rewards. დაამარცხე, დაამარცხე ხუთი ბანდიტიო. ხუთი ბანდიტიო, პრიზი არისო. 300 დოლარი და XP, აი XP, XP რა არის ამ თამაშში მიზანი ის? აა, უბრალოდ ესე უნდა ვდგათ და უნდა ვფარმოთ? აა, გასაგებია, უბრალოდ ეს რა გული გამიხედა. ვინ მიყვარს? რა აქ არ ვიცი. What? ეს რა არის ბრატ? სამ თამაშები თუ როგორ ამას რა ხელი აქვს? შეხედეთ რო არ მართეს მოკლეს? კი მოკლეს არ მართეს. კი არ მოვკლე უბრალოდ. თუ მოკლეს არ მართეს არ მოვკლე. წავა და მოვკლე. კი მგონი წავიდა, კაი. მოვუკლათ ესე იგი ეს ბანდიტები. ისე ბევრს ვერ მოკლებენ სხვათა შორის, რაც კაი. აბა ცუდი რატომ უნდა იყოს? კაი, საერთოდ ვერ მოკლავენ. ესენი კი მირტყავენ, მაგრამ რა არის? საერთოდ არ ვიცი, გადავხედოთ აქ ბას One Piece ხო არის, One Piece ვეც აქ ნაყურები მიხვდა, ეს შირბილია, ბაზარი არა, ეს დესია. One Piece ვისაც აქ ნაყურები მიხვდება ალბათ ამ თამაშში რაღაცეებს, ვინცაც არის. საერთოდ ანუ რა ხდება ერთი წუთით აქ? რა ხდება? აზზე არ ვარ. სადა ვარ საერთოდ პირატების, ანუ ის თავიდან თამაში როცა იყო ორი არჩევანი, ის გინდოდათ რა ქვია, პირატი, ანუ მეკობრე გინდოდათ თუ მარიანელი მეზღვაური, ანუ საზღვაური პოლიციელი, ესე იგი ესე რომ დავარქვათ რა. და რა მე მეკობრე ავირჩიე, იმიტომ რომ რავი, აბა მე იმას რომ One Piece რო ვუყურებ, მეკობრეობა უფრო მისცემნია ზოგადად და არ ვიცი ამ თამაშის ის მისია, არ ვიცი ამ თამაში რა ხდება აქ, რა ხდება და აქ სერვერების სასვლელი არის. კაი, ესენი რა არის? სეტინგები ეს ability game play gameplay მუსიკი, მუსიკა ეს აი ერთი წუთით აქ შევიდეთ და ხმაც ავრთოთ მე ცოტა. გრაფიკა ისა ხმა უნდა ამ თამაშს სადავო ცოტა, მაგრამ თორე ჩემი ხმა არ დაფაროს. თორე ეგ არის, თორე ისა ხმაც უნდა დაფაროს. მაღალი ხმა ცოტას მეტი ჩაუწევ, იმედი მაქვს რომ ჩემი ხმა უკეთ გესმით. აჰა, გასაგებია. აჰა, კი, ასე ესე იგი ეს მისიები უნდა ავიღო და უნდა მოვკლა, გასაგებია. ეს რა არის, use? ესე რა. ვაუ! მაგარი. მე წინ გავარდნი, იმიტომ რომ მაგარი, ესე იგი, RPG თამაშია, ხო? RPG თამაშია One Piece, საინტერესოა. RPG თამაში One Piece-ია და ეხლა ისინი მომკლავენ. ამ RPG თამაში გაკეთება One Piece. არ ვიცი, მოიგონა ეს თამაში, მაგრამ საინტერესო კი არის ისე, ანუ One Piece-ზე როგორ შეიძლება RPG თამაში გააკეთო. აი მოდი ვნახოთ, ისე ხილები, როგორ ისე ხილები მეტასად არის. ხილები ისე წეფლა არ იქნება, ჩემი საყვარელი ხილი არის. რა ქვია იმას? თამაში არის ჩემი საყვარელი ხილი, თამაში რაღაცაა და ანიმეში არის ჩემი საყვარელი ხილი, ნუ ერთ-ერთი საყვარელი ხილი, მაგრამ ის გამომჭირდება. სმოკერს რო აქვს. სმოკერს რო აქვს რა, ის ფრინავ იმას რო ის, აი აქ რა ხდება ერთი წუთით? Blox Fruit dealer. აქ არის Blox Fruit ის ისა იქ continue. უა, აქ არის რაღაცეები. როკეტი, სპინი, ბლეიდი. ბლეიდი, ეს ის არის ნეტა. რა ქვია იმას? ბლეიდი, იმას რო აქვს, ბაგის რო აქვს. ესე იგი ბომბი. პირველ სერიებში რომ პირველ სერიაში, არა, პირველ ბევრ სერიაში რომ მოვზიდე, სადღაც ეგრე იმას რომ ვა, აქ ეს სმოუკიც არისე. სპაიკი, ფლეიმი, აისი, ვა. გადავხედოთ აბა ყველას. ლაითი, რაბერი, დაიმონდი, რაბერი, აა რაბერი, ეს იქნება ხო ეს ლუფის ხელი. ეს არის ბატო უეწველი. უეწველი ეს არის რატო? რაბერია უეწველი ისა ლუფის ხელი სანსი არ არის. ეგრე ქვიკი, მაგმა, ბუდა, ლავი, კრეათიონ. ეს რა არის კრეატიონი და ეგ. პატარა პაუზა მეგობრებო, ესე იგი რაღაც დამიძახეს და ვუკაცრავად ესე კრეატიულობა. კრეატიულობა რა არის? ხო ეგრე კითხავ. კრეათიონ. ხო ეგრეა წესით კრეატიულობა. სპაიდერი, სპაიდერის ვა. პოინტალი, პეინ, ბლიზარდ, TOX. მამონტიც საინტერესო იქნება ეს არის. ეს არის ვენომი ერთად ეკრანზე გამოტოვე დოუგ დოუგი ეს რა არის? რა არის დოუგი? მოჩნომია? Shadow მივა ბევრი საინტერესო და ბოლოს რა არის? ტაიგერი რა არის? ტაიგერი რა არის? ტაიგერი ნეკონომია, იეტი. იეტი რა არის? იეტი არ ვიცი, კიცუნე, კონტროლი და ბოლოს რა არის? დრაგონი. დრაგონია ბოლოს დრაკონი, დრაგონი, რა როგორც არის. აქ რა არის ესე იგი? აუქორი ხმალია. ქუთლესი, კუტასი, კუტლასი, კუტასი და კატანა, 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 მოდი 1000. თორე რა არ მინდა არანაირი. ქუთლეისი, ქუთლეისი, არა არ ვიცი როგორ იკითხება. აი მოდი ისე. თუ სახელი დავუძახო. კაი, ესე იგი, კატანა მაქვს, მაგარია მგონი კატანა, იმიტომ რომ ესე თქვენ საყვარელი პერსონაჟი ვინ არის One Piece-ში, ვინც ვისაც უყვართ. ჩემი არის, არ სახლი არ დავასახელებ, მაგრამ ნუ კაი დავასახელებ რა მაინც, იმიტომ რომ დიდ მენთათვის არ ჩემი არის რონონოა ზორო. ზორო ჩემი და თქვენი რა არის თუ თქვენც უყვართ One Piece. კაი, თამაშის ხმები მგონი ძალიან არ არის. და მოდი ცოტას დავუწევ რა. ცოტა დავუწევ, კი ვაფშე გამორთავ რა, შენ რომ ჩემი ხმა საერთოდ არ გესმოდეთ ვიდეოში და ცუდია იქ. კაი, წავიდე აბა. ესე იგი, აქ რა არის? მაქსიმუმი ელია, კაი. ჯერ ეს რა არის? ბლოქს არ ვიცი ის რა პროფილებია. ხო, მოკლედ თამაშს ქვია Blox Fruit, ნუ ალბათ ეგ ის დავასახელე, ვისაც გაინტერესებთ. მოკლედ RPG თამაშია იმაზე რა ქვია, RPG თამაში გააკეთეს One Piece-ი. საინტერესოა ვინც ეს თამაში გააკეთა. როკეტი რა არის? აქ კილო არ არის ისე? კილო რაღა და კილოს ანუ კილოებს რო ურტყავდი რა. კილოებს რო ურტყავს უფრო სწორედ. აი იმის ისა. აი იმის ფრუიტი რა ქვია. უ რატო დამავიწყდა ბრატ? აი კილოებს რო ურტყავდა რა, რა ერქვა. ძალიან დიდ ხანია ვიყურები მოკლედ ანიმესთვის რომ ანიმესთვის და მე უეწველი უნდა გადავხედო. უ რა ერქვა მაგას. კარჩე აღარ მახსოვს, მაგრამ მოკლედ ხო რა. აღარ მახსოვს, კარჩე, კაი, აქ რა აქ რუინები არის, კაი. ბუათ დილერი. აქ ესე იგი არის აქ ვინები არიან? ბოათ დილერი და ლექს ლუქ ლე ლაქსერი ბოათ დილერი. ეს რა არის ბრატ? რა არის? რა ხილია? რა ყიდ რაღაცად გადაიქცა. ვაუ, ეგეც საინტერესო ხილია. ისე რომელ ეს მოკის ხელს ეწამდით. რა შეგეძლოთ რა. ანუ რომელ სმოკის ხელს ეწამდი? მე მოჩი ნომის ვეწამდი ალბათ, იმიტომ რომ იქ მაგრად ამივასა იმას ვერ ვბრძოდეს. იმიტომ რომ ეს ბრძოლიდნენ იქ ბრძანდება, ესე ვთქვა, იქ მისი დედა რო იყო. საინტერესოა რა. მაგრამ ძალიან სპოილერები წამოვიდა მგონი. ძალიან სპოილერები წამოვიდა, ვისაც არ გიყურებიათ ანიმე. ხო, ნუ ისე RPG თამაშები მევასება. ესე თუ ისე მაინც. ესე თუ ისე მევასება, იმიტომ რომ საინტერესოა, ნუ ხო რა, საინტერესოა ის და RPG თამაშები ესე რომ ვითარდები რო კლავ ვიღაცებს და მოკლედ ძალიან ბევრს ვლაპარაკობ ეხა. ჯობია ის რა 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 New quest available open კომპასი სად არის? კომპასი სად არის? აბრ არის? აი ეს არის კომპასი? Find the NPC to the jungle. ვაუ, ჯანგლს იქ უნდა მივიდე? რას ემილია? აი ისე ის რა ცურას ემილია? უა, ცურას ემილია Roblox თამაში წყალი ეგრევე კლავს. მაგრამ ისე საინტერესო იცი რა არის? აქ თუ ხლერს ევწამ, წყალში ცურა თუ შემეძლო, იმიტომ რომ თამაში ისეა თუ წყალში წამ ხერხს, ესე იგი იქ მივიდეთ, ესე იგი უფასო გემი და 300 დოლარიანი. მოდი უფასო არ გვინდა ეხლა 300 მაგიებში ვიხადათ. არ გინდა რა. აი, ესე იგი იქ უნდა მივიდეთ. კაი, ეს რა არის? მენიუ stats items shop, shop ეგ არის. აა, Robux შოპია მთლიანად? ხო, Robux შოპია. item-ში რა არის? აი კატანა, აი კატანა. ნუ არა, მოიცა იქ. აი ესე treasure-ში აქ არაფერი არ მაქვს, არც აქ არაფერი არც აქ არაფერი არ მაქვს. აი აქ მაქვს. ესე იგი fighting, ესე იგი human race human ის რა არის? არ ვიცი. კაი. აი ჩემი სტატები რა არის? მელი, დეფი, ოქრო. ვაუ. ამათ მოვუმატოთ, მოდი. ბლოქს ფრუიტი აბათ ის არის ხელის ჯალა. ეს მოვუმატოთ. მოვუმატოთ. ზოგადად ჩემი პირადი გამოცდილებით ესეთი თამაშებში, სადაც სტატების ხელით აწევა გიწევს, არადროს არ არის კარგი, რომ ერთ რაღაცას ანუ ბევრ რაღაცას მოუმატო. ჯობია ერთი რაღაცა გააძლიერო და მერე მიაძლიერო დანარჩენი, მაგრამ რო არ ვიცი რა გავაძლიერო? ეს რა უნდა ქნა? კაი, აქ გემი გაიცედა თუ რა მოხდა არ ვიცი, მაგრამ წინ ვეღარ მიდიოდა. შენ ვინები არიან? 14 ლეველი იქ რა ხდება, ბრო? ის ვიღაცა დაფრინავს? რა ზეზის ეგ? ჩიტ ზეზის, ჩიტიც არის ამ თამაშში? ვაუ, მაგარია. One Piece-ში არის თუ არა არის, არ ვიცი. ის რა? ო! ვიღაცა იყო? კედელშია ვიღაცა თუ რა არის? კაი, მოდი მე ხა ბევრს ვლაპარაკობ. მივიდეთ იქ. აი ესე One Piece-ში მეგობრებო, ბევრი სერია არ მაქვს ნახე. რო რამე. ბევრი სერია კი არ, ბევრი სერია კი არა, ნახევარიც არ მაქვს ნონარ 500 რაღაცაზე მაგრამ მისული. მათ გეტყვით აბა რო გაინტერესებს საიდან ვიცი ეგ რაღაცეები რო წამოვთვალე, მაგრამ ვიცი. მოკლედ, რა ხდება? Monkeys მანები უნდა დავამარცხო? ხო, და 2000 X-ს მომცემს. ასე, აჰა. მაგას კი, ვაუ, მაიმუნები გულიერები არიან, ბრატ. ამათთან ბრძოლა მგონი ჩემთვის ჯერჯერობით ადრეა რა. მოდი, მოდი ესე ვეცდები. კაი, ესეთი რა, მოდი გადავამოწმოთ ესე იგი. Damage counter is show or hide total damage counter on yours. ანუ damage თulis. ხო, damage-ის ცოტა კამერას იქ თუ ability კამერას ეს აი გამავრთო, იმიტომ რომ ბევრ ანუ კამერა რო არ დასეიკდეს რა. აი ხა აღარ დასეიკდა ხა. შენ რატო ხტუნობს? რატო ხტუნობს რა? რა არის? რომ უნდა? კითხვის ენ დავწეროთ? რა ხდება? ესე ამ თანაჯერებს არაფერი არ ვიცი, სად მიცი, აბა გავყვეთ, იქნებოდა რამე მანახავს, იქნებოდა რამე იცოდეს. გადახტო, აქ, კაი. რა ხდება? სად მიდის? ძირითადად ის რა. რა არის? Blox Fruit, ვა, აქაც არის Blox Fruit მაღაზია. იო, რა? Hello, I am sorry. Yes, I sell random physical fruits to people once every 2 hours. Want to buy fruit? კაი, bye. You are not free to come back when you აა, რას გებ ესე იგი random fruit-ებს ვყიდიო? I can't. I need გელათი. ბევრი. ასე დავწეროთ. მეტად ვერ ვყიდულ და რა ვქნა? წერი, მოდი სვორდი გავაძლიეროთ. აჰა. ეს სამი ის რომ მოვინა და სტატი. არა, საინტერესო თამაში ჩანს მეგობრებო, გეთანხმებით? თუ ამბობთ რაღაც საინტერესოა, უკვე დამაინტერესა და ერთობი კიდეც თამაში, მაგრამ აი ისეთი არ არის რა, თითქოს და რაღაცა აკლია, მთლად One Piece-ზე არ არის რა, ასე რომ უნდა გადახვიდეთ, რომ უნდა, მაგრამ თითქოს ეგეც საინტერესოა, აი იმენა One Piece-ზე რო არ არის რა თამაში. წაჭა, მე რა არის? Red Cherry Berry რა არის? What? რა იყო? რა არის? მატერიალი რა შუა? არ ვიცი. არის რა? რა რამ უნდა გამოვიყენო? ხო უნდა წამო. ხელი ხო არ არის? ჩერიო კი ჩერი კი ჩერიო ეჭერა კი ალუბალს ჩერი. არა რავი ამ უნდა წამო არ ვიცი. არა new quest აა ახალი quest. ეს ახალი quest-ი. ახალი quest-ი რა new quest? მოდი მიდი რა. მოდივარ? მოდი რა. მოდი კაი, ავედით. რა ხდება? რა არის? კაი, არ ვიცი. წავიდეთ ახალი გორლები, ხო ეგ 15 ლეველი. აბა წავიდეთ. ოღონდ ესენი სად არიან ეგ არ ვიცი. გორლები სად არიან? ესე ყველა მაიმუნები არიან, ხო? მონქი, ხო, კი ესე მაიმუნები არიან. კაი, მოდი სვორდს მივაძლიეროთ, დეფენსიც ავძიოთ. ბლოკს ფრუიტი, რა ფრუიტი არა მაქვს და რანაირად მივცე ხა ფრუიტს როცა არა მაქვს. რა ხვდებით რა? აბა. აბა გორილებიც ვიპოვე. გორილებიც ვიპოვე. ძალიან კარგი. მე შე. გორილებს ნუ შენ ხო იქ მივედი ამ ადგილას ეხა. შემიძლია რო ვთქვა, მაგრამ დავიწყოთ რა. კაი, იქ რა ხდება? იქ რა ხდება? იქ რა სკიურია? What? What? ხე გაცდა? რა იყო იქ? აუ, შენ რატომ წაიღე? რითვე მოვკალე შენ? რა მოხდა ეგეთი? ესე გორილა კინგ. გორილა კინგ რა ერთიდან რა, აჰა, ეგ რა არის? ის რა ხდება რა არის? ერთ წუთში რა მეფე ქდება არის გორილა კინგ. გორილების მეფე. I don't know. კაი, აქ რა ხდება? რა სკიური 300, ვა, 300, 300 დოლარი მომცა. ვაუ, მილიონერი ვარ, ხო. ხო, არ რეალურ ცხოვრებას მომეცით რა. ეს 300 დოლარი კი არის, მაგრამ ბერი არ არის აქ, უბრალოდ აი ბერი რო იყოს რა. ანუ ბელი რო ყოფილიყო რა, ბელი. ბელი რო დაუძახო, სატო ბელი რო დაუძახო რას? ეგ არის. კაი, ესე იგი 50 ლეველი გინდა რომ ფრუიტი დავროლავ, ხო, ხო და დღევანდელი ბოლოს ესე იგი 50 50 ლეველში შევდივართ უეწველი, რავი. რა ვიცი ეგრე მიდის სასკარანი საქმე. კაი, კიდე სვორდს გავაძლიერებთ, არ ვიცი ამ სვორდს რატო ვაძლიერებ. დიდი დემეჯი მქონდეს მგონი. რა, აბა ჯობია რომ სვორდი გავაძლიერო. იმიტომ რომ ამ თამაშს ესეთ RPG თამაშებში ან ისეთ თამაშებში, სადაც რაღაც გაძლიერება გიწევს, სადაც ყოველთვის მენდეთ, რომ ჯობია ერთი რაღაც გააძლიეროთ, ბოლომდე რომ მიიყვანოთ ერთი რაღაც ან სადამეც ეგილია და მერე კარგად რო გააძლიერებ, სხვებიც ამოჭირით რა. კაი, ტიპი იმედია ასემსს ხო? კი, კაი, წავიდა. კოპ, აი 20-ებს ვაკლებ, უკვე მარწვად ვითარდებ, ხო, დამიზიარეთ რა ყველამ. აი ესეთ თამაშებში უამრავი თამაში ვითამაშე და აი ესეთი თამაშები, სადაც ლეველები შენ ხელით აწევ. ეს რა არის ძმა? დაფრინავს ტიპი. ვაუ. ოპა, იქით ვინ არის? იქით რა არის? იქით ვინ მოკლედ? გავიგებ იქით რა. ვაი, მაგან დაფრინებენ. არა, ამათ ორს ვერ ვუგებ. ორს ვერ ვუგებ. მოდი, ეს თვითონ ვიცნობ. ეგ არის. მოდი დავამარცხე. ის ვინ არის? ესე გორილა გორილა კი. ვა ხო გადი აღარ მინდა, აღარ მინდა. დამშვი აღარ მინდა, შენ აღარ მოდივარ. მე ცხოვრებას გადი იქ, ხო? აღარ მინდა ამას მე ცხოვრებაში აღარ მიყვარს ბრატ, მაგრამ ვეთქვა და მაგრა ის ვიქნა, მაგრა დამოვარცხე. იმენა მატირა, აღარ მინდა ბრატ. მატირა, იმენა გორილების მეფე თუ ვინ არის არ ვიცი, მაგრამ იმენა ერთი ორი დარტყმით გამაძროს. კაი, დიფენსი, ხო, მაგ დიფენსი მეც მივხვდი რომ საწყლოს უმატებს. იგრევ. აუ არა რაღაც საინტერესო თამაში ჩანს. რანაც RPG თან შედარებით საინტერესოა ეხლა. რანაც RPG-ები, რამდენი RPG მაქვს ნათამაშები. ვქნარით ნუ RPG-ები და ხო ესეთი ისინით რა, სადაც მების ხელით აწევა გიწევს, რა ქვია, სტატების. ის სტატების ძალების და ეგეთების რა. ის რა, კაი, არ ვიცი. ძალიან ბევრი ის მაქვს თამაშები, მაგრამ აი ცოტა განსხვავებულია რა. ორივე ერთადაც რო არ ეგეც საინტერესოა. ეს რა არის? ახალი სქილი გამო. ეს რას ვეყვება? What the fuck? არაფერი არ ქნა საერთოდ. რითი გახსოვს არაფრის თუ იცი? კაი, კიდე გავაძლიერო ცოტა sword, იმენა დავამარცხე. რამდენი ის მაქსიმალური? არ ვიცი. ვინმე თუ იცით დაწერეთ კომენტარებში და მე ნამდვილად არ ვიცი. მაგრამ ის ვიცი რომ ეხა მისები რო გორილების მეფეს ვერ ავიღებ? არ შემიძლია აღება უკვე. წავიდა გორილების მეფეს მოვკლავ ეხა უცებ, რას ვინ არის? არ ვიცი მე და არ მაინტერესებს რა. გოგოა. წოლება. კაი, იქ ესე იგი 50 ლეველი, 50 ლეველამდე თუ ავალთ ამ ვიდეოში რამენაირად. კარგი იქნება, აბა, წავიდა აბა ეხა. რამენაირად თუ მოკლე. წავიდა. ესა ბაზა. ბუმ! ეძექა. ეძექა. ასე ვივლი და ვერ დამატყევ. ვა, რა ასე ვივლი ვერ დაგატყევ. ახლა რა შეიძლება ვა. გამოიყენე. ვაი, ვაი. რა ის რეებს აკეთებს რა. ვახ, მაგარი ძლიერია რა. ბუმ! ეს არ ხო დავუმღარებ შენთან ბრძოლა, ესე იგი. ასე შევარდები, ერთ ორს წაარტყო, წამოარტყო, ძალებს გამოვიყენებ ასე და მერე უკან წახვალ. წავიდა. არა, ვაი, ვაი, არ მოკლას. ესე თუ მოკვდები ნეტა რა ხდება? არ ვიცი, მაგრამ არა, გასვას არ მგონი არ ხდება. არ მგონი. იმედი არა მართლა არაფერი არ ხდება. ვაი, მოკვდები, მოკვდები, მოკვდები! გადავქცე. მე მაინც. ანუ რაღაცებს ვეთქუნებ და ან გადავრჩი, მაგრამ ისე მოვკვდი. მე ჩემ ოთახში არიან ჭიამწველები ძალიან ბევრი. კაი, დაივიწყეთ, მოკლედ რა ჭიამწველები არიან. მივცურეთ, მივცუროთ. მივცუროთ, ყველა დღე სწორი იქნება, ალბათ. ნორმალს რა ხდება აქ? მოდი აბა, მოდი აბა ეხა სულს ვიძიებ, რომ წინაზე რომ სახე გამაჭირი, ვაი. ვაი. ისევ რა არის? ისევ ვიღაცა არის? რა არის ეგ? ეს ვინ არის? დრაგონ? Dragon Tale Sage. ვინ არის ეს? Don't think we met before. Here, take this common scroll I found bit earlier. Once you upgraded your weapon, you can enchant with their scroll. You enchant. 100 მილია ხმალი დავაენჩანთო? მოაძავ და ვაუ, sword. ჭინაზე ხო იყავ ფარ? ნუ ვა, roll enchant. აა, ამას ვერ ასე? Confirm. წავიდა. ვნახოთ. როქენი, არ ვიცი, დაწყირი ხარ. ესე. Cool reduce cooldown 6%, increase money drops from 3%, increase damage. აჰა, საინტერესო ძალები კი მივიცით, რა გინდა? და აქ რას იშენებს? აი, რა მეგობარო. მადლობა, არ ვიცი რისთვის, მაგრამ მადლობა, კაი. მე წავედი მეგობარო, შენ რაღაც ძალიან საინტერესო გამიყურები და მოდი არ გინდა რა არ მომკლა. კაი, დავიწყო რა არ მგონია რომ კაი, მოდი 10 მივჭეთ ამას. მივჭეთ ამას. ოუ, რა ხდება? ერჭოთ იქ. ესე იგი მეგობრებო, 30 ლეველზე ავედი, აქ კიდე ერთხელ დავამარცხე შიშა. ანუ მაგალითად გავაძლევ და 30 ლეველზე ავედი და ესე გამიხსნა ახალი ლოკაცია, რომელიც 400 მეტრშია აქედან. და ხო რა აქ ალბათ ნაით უნდა წავიდე, მაგრამ ხო წავიდეთ მომიტნავით. ეგ ეს თუ არც ეს ხო არა ჩემი ნავი. წავიდეთ, აბა ნუ საინტერესო თამაში ჩანს, ნუ ცოტა გამირთულდა, მაგრამ ისეც არა ეხა რომ მე ვერ წავიდა ბრატ. გაიჭედა ნავი თუ რა ხდება? ბრატ, წინ ვერ მიდის. კაი, ნავი გაიჭედა. მაგრამ რა უშავს, აქედან შეგვიძლია მგონი ნავის აღება. 300 ბელიანი ნავი ხო არა ვიყო? მოდი დავიღოთ 300 ბელიანი ნავი, მე ბელის ევროპი მაინც არ მაინტერესებს. მოდი, მცქარია ბრატ ზღვაზე. წავიდეთ აბა. ნუ 300 მეტრში თუ 400 მეტრში იყო და ძალიანაც ორი არ არის ახლა ჩემი აზრით, ნუ რეალურ ცხოვრებაში 300-400 მეტრი არც თუ ისე სწორია, არც თუ ისე კი არა, საერთოდ არ არის სწორი ფეხით. რაც კი არ არის სწორი. ხო ეს სვორდი გავაძლიერე, ესე მოდი ახლა დეფენსი და ის გავაძლიერე, იმიტომ რომ იმას რო ვეძოლებოდი, რა ქვია. მაიმუნების მეფეს მაგასთან მაგრა დავიტანე, მაგრა დამტანძა მაგან. მოკლედ ხო რა, ნაძობია ეგ არ გავაძლიერე ხო. ეგ what what ნუ რა გაიჭედა? ამასთან არ მინდა, ამასთან არაფერი არ მინდა. მე ამასთან კაი, კიდევ ერთი ქვით, ესე იგი. პირველად საfe. პირველ. კობრაები ეს ჩვენი ნაჟი რო დავწახო. ხო იჭერს კაცო. რო არ იჭერდეს. ოპა, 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 აბა იმე კობრაები რა. უკვე გართულდა ხო თამაში. სიტუაცია უკვე გართულდა. ოპა, კაი, აბა ერთი მისევს არსებობს მაინც. ოხ, მაგრამ ბრატ, აქ რამე არ არის? ოხ, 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 აქ რა არის? სორდილეს ზევაც. ეს რა? ცოტა გავიდეთ მერე, კაი, მერე გავიდეთ. რა არის ეს? ვაუ, დუალ კატანა. 12 დუალ კატანა და ეს? მე რამე ისი 25 ეს კი მე დუალ კატანას ვედედი. ეს ეს სად არის? ბექ ოპა, აი დუალ კატანა. ორმა კატანა. ოპა, ბრატ, სულ ეხლა სარში ხარ? ოპა, ნახე, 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 ნახე. ნახე, ნახე, ვერ მიტყობს, ვერ მიტყობს, მოდი, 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 აბა შეგიძლია. მოდი აბა. შეგიძლია, მოდი, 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 მოდი. მოვსერმეზები ახლა თქვენ მოკლა. მოდი აბა. ბუმ! ნახე რა უქნა ბრატ. მაგარია. კაი მეგობრებო, ხა ესე მეგობრებო, ხა ბევრ ლეველს ავაგროვებ. აქ ნუ ასე ქობასაც დავათვალიერებ თუ რამე შემხვდა და რამე ის არის და მოკლედ თუ რამე შემხვდა დაგიბრუნდებით, ან თუ არ შემხვდა არაფერი 40 ლეველზე ვარ და დაგიბრუნდებით რა. ესე იგი დავათვალიერე მთელი მაპი და მხოლოდ ეს ტიპი ვიპოვე, რომელიც მეუბნება ეს გაძლიერებები, ან გინდა თუ არა სვორდის გაძლიერება, რომელიც what? ეს ვინ არის ბრატ? ესე იგი სვორდის გაძლიერება თუ გინდაო, რა ის რაღაცეები გჭირდება. ეს რა არის? ის რაღაცეები გჭირდებაო და ხო რა მოკლედ ახლა ვაგრძელებთ მე გრაინდინგს, ესე რომ ვთქვათ რა, ნუ გრაინდინგი ქვია. კაი აბა. ესე რომ ვთქვათ რა, ნუ გრაინდინგი ქვია. კაი აბა. როგორც იქნა ავედი 50 ლეველზე, ძალიან დიდი ხანი დამჭირდა და ხო, მოდი განახებთ ესე იგი სტატებს ასევე. ესე იგი, სვორდი მოდი 90-ზე ავიყვანოთ ეხა. წეღან ავედი, ესე იგი იმ ტიპებთანაც ვარჯიშობდი, ესე იგი, ნუ განახებთ ეხა მამეტ ვინები იყვნენ. ესენი იყვნენ, რომელსაც აი ეს იარაღი აქვთ და სადაც მაგრა ირტყმეინებიან სხვათა შორის ეხა. აი ეს უყვეთ, აი ეს არაფერი, აი ესე ირტყმეინებდნენ მე ტვინი წაიღეს და აი ეს იქ სიძღება, რომელიც სხვა ვერ გამოტოვე, ახალ უნდა ვყოფილიყავი და დამოწყდი მღვიმე, ეხა ემთამაშობ ვთქვათ 1 საათია და თქვენთვის უფრო ნაკლები იქნება, იმიტომ რომ ეხლა 36 წუთი შეიძლება კი არის, მაგრამ ამოვწრი იქ და დავაედიტო და მოკლედ ხო რა, აი ესე ვიცარიცხავდი ხოლმე ერთის მოკლას, აი ესე მოვაწკაპებდი, აი ესე მოდივარყავდი, აი ესე ვწავდი ყველას, მოკლედ მაგრა ვიცარიცე და ხო, უბრალოდ ლაიქი დატოვოთ რა. უბრალოდ ლაიქი დატოვოთ. რა, ანუ სხვებსაც ამოუგებთ რა რეკომენდირებულს ერთი. აი უბრალოდ ცხონა მაქვს, რომ 10 წუთი მაინც უყურეთ, ჩართეთ პროსტა ესე იგი უბრალოდ ჩართეთ და რა სხვებსაც ამოუგებთ რეკომენდირებაში რა. კარგი, ესე იგი. ეხლა უნდა წავიდე ჯუნგლებში, მაგრამ ერთი პრობლემაა, არ ვიცი ჯუნგლები სად არის. კარგი, ესე იგი. რაღაც იდეები კი მაქვს, მაგრამ ნუ ამასთან არ ვყიდობ, ხო, ამასთან ვცადე ნავის ყიდვა, მაგრამ აქ მორტყმებიანი ნავია. და მოდი აი აქ მივიდეთ და ვიყოთ, მოდი ვიყოთ 1000-იანი. აი ეს მაინტერესებს რომ როგორია. ნახეთ რომ ხელაა ბრატ. ნახეთ რომ ხელაა მაყურებლებო. წავიდა. კაი, ეს ხა, ესე იგი, უნდა წავიდე. მოდი გრაფიკას ავუწევ ცოტათი, მაგრამ ტელეფონს არ გააჭადინებს, იმედია, კაცი. ჯუნგლებს უნდა წავიდე, აი თუ არ ვცდები, იქ არის ჯუნგლები, აი იქ. მან მივალ და random fruit-ს გავხსნი, random fruit. Random fruit-იდან არ ვიცი რა დამიმარდება. იმედი მაქვს, რომ მე რა კარგი რამე მივიდა დამიმარდება რა, იქ არის random fruit-ები. იქ რო გავიგე თურმე 50 ლეველზე რა. ნუ გავხსნა რა ფრუიტიც არ ამომივა, რა ფრუიტიც ამომივა. დავასრულებ ვიდეოს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი ვწვალობდი უბრალოდ. თქვენთვის არაფერი შეიძლება, მაგრამ ესეც უბრალოდ ეს ძალიან წვალება იყო და თქვათ უბრალოდ გამოვხატეთ. კაი, გადავიდეთ, რომ იქ რაღაცნაირად ახლოს აქ იზედება თუ რა არის, ვერ გავიგე. კაი, აქ იმედი არავინ არ მომკლავს, მოდი ამ სკივრს გავხსნი თუ ჩესტს. თუ რაც არის ნუ. როგორც არის. კაი, წავიდეთ აქ, აქ არ ვიცი აქ რა ხდება. აუ, ჩავარდი. აა, იმედი არ მომკლავენ, ხო? კაი, აქ მივიდეთ. მივიდეთ და აბა გავხსნათ. კაი, ესე ეს რა არის? აბა. იგე გხსნა, აბა, ნახოთ რა დავარდება. რა არის? დარქი. კაი, ესე. რა ხედის ბატ? შიბნელი შება? შევჭამოთ. იათინგ. ეს შავი ჩეჩხერია. რას ვებ? ესე არაფერს არ შვებ. მაშინ დავაყენე ისევე. ეს დავაყენე რომ მომიწონა რა. ბოლო ხვდა რას ვებ? ავაცილე? სერიოზულად? ცოტა რადგანაც არა მაქვს. მაგით ავაცილე. აბა, ნახოთ. ვაუ, ძალიან ცოტას ვაკლებ, მაგრამ არა ეგ იმიტომ იმის ბრალია, რომ იცი რა, ალბათ სტარტერი ესეთი ხო არ გავაკეთო. რატო ესეთი ხო არ გავაკეთო, დარკზე ხო არ მეჩვე ყველაფერი. შეიძლება სტარტერი ესეთის გაკეთება. მაგრამ ნუ ამით დაგემშვიდობებით მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. მოგეწონათ ეს ვიდეო დაალაიქეთ. დაკომენტარეთ, ესე იგი აი ეს დავასრულებ ვიდეოს და მოკლედ დაკომენტარეთ, გააზიარეთ და კარგად შეხვედრამდე..